ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. Ბევრია გასაკეთებელი, ისიც იმედი მაქვს მომავალში გაკეთება. ნუ რა თქვა, ამდენი ხეები უნდა დავგა, აბა სადა არაფერი არ ჩანს. ძველი ავტობუსები და ტაქსები რო დადის. დაბინძურებს ქალაქს, აი ესა მოტოციკლებები. მე მაგალითად დაგვედგენდი ტრამვაის. თუნდაც ახლა პეკინი რო გაკეთდა, თუნდაც ნახე წვიმიან დღეს, მიხვდებოდით რა რადონის შესრულებული სამუშაო სამთავრობას. შესანდობრის სულ ცოდვა თუ მაგ ჩადენილი რამე მომიწერო ჩემმა თბილისს ეს არის ქლიავის ერთი ნერგი. ჩვენ კი ანგარიში მილიონებში გვიყვარს. ამიტომ დაელოდეთ დედაქალაქის მეთაურობის ბოლო შტრიხებს დავით ნარმანიასგან TV პირველზე გადაცემაში საქმის კურსი ზუსტად 3-ზე. მოგესალმებით TV პირველზე საქმის კურსის დროა და როგორც დაგვირდით ჩვენი სტუმარია დედაქალაქის ჯერ კიდევ მოქმედი მერი დავით ნარმანია, რომელმაც სტუდიაში უკვე წარმოგვიდგინა თავისი 3-წლიანი მუშაობის ერთგვარი კრებული, რომლის პრეზენტაციაც მერიას ექნება 10 ნოემბერს და ჩვენ აუცილებლად დეტალურად გავაშუქებთ, თუმცა მანამდე გავივლით მთელ რიგ საკითხებს, რომელიც ამ პერიოდში იყო ბატონ დავით ნარმანიასთან დაკავშირებული. მადლობა ბატონ დავით, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. თავდაპირველად ვიდრე მიმოვიხილავთ, ასე ვთქვათ, წლებს მინდა კითხოთ კახკალაძის საარჩევნო პროგრამაზე, რომელი მიმართულება მოგეწონათ ყველაზე მეტად? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები ტელემაყურებლებს. ყველაზე მეტად მაინც, ასე ვთქვათ, ის ნაწილია საინტერესო და წარმოჩენილი, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა ჩვენი ქალაქისთვის, ეს არის ტრანსპორტთან დაკავშირებული ნაწილი, საცობების მართვასთან დაკავშირებული ნაწილი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა და ეს არის, ასე ვთქვათ, ერთის მხრივ ერთგვარი გაგრძელება იმ, ასე ვთქვათ, საკითხებისა, რომელზეც ჩვენ აქტიურად მუშაობდით და მათ შორის საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას და მეორე მხრივ გარკვეული თვალსაზრისით ახალი სიტყვაც არის და ახლებური მიდგომებიც არის წარმოდგენილი, ასე რომ ეს არის ყველაზე საინტერესო ნაწილი ჩემს აზრით. მე ბოლოში ჩვენი ანონსი მთავრდებოდა ხის დარგვით, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას ერთი ხე დავამატეთ, ხე დარგეთ, მაგრამ დატკეპნა და გავიწყდათ ასე. არა, დავტკეპნეთ, იქ კადრში არ იყო, თორე მორწყვაჭირდება, მორწყვეთ კიდეც. ეს არის 700.001, ხო, ასე გამოვიდა. 700.000-ზე მეტია, 700.000-ზე მეტია. ბატონ დავით, აი თავდაპირველად ხომ არ იყო უტრირებული, როდესაც მილიონზე ვსაუბრობდით. ანუ იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ალბათ წინასწარ არც იცოდით, თქვენ დარგავდით 900.253 თუ 1,200,000. ანუ ეს უტრირებული ციფრი იყო, ან ზედმეტად დამრგვალებული და ასე ვთქვათ, ზედმეტად დამრგვალებული. არასაერთოდ წინასაარჩევნო კამპანიისთვის დამახასიათებელია ერთის მხრივ ის, რომ გააკეთო ისეთი დაპირება, რომელიც დაამახსოვრდება ამორჩეველს და მეორე მხრივ დადო ისეთი თამასა, რომლისკენაც, ასე ვთქვათ, მუდმივად უნდა იარო და აქტიურად უნდა იარო დღე და ღამე მუშაობით, რომ რაც შეიძლება მიუახლოვდე, ასე რომ 3 წლის განმავლობაში, არა, დაპირებაზე ორიენტირებული არ იყო, ეს იყო ქალაქში არსებული რეალური პრობლემებიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ შევისწავლეთ და ვთქვით, რომ მოდით მაქსიმუმი გავაკეთოთ იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი ხე დავრგოთ და ვეცადოთ, რომ დავრგოთ 1 მილიონი. და ნამდვილად ხედავთ იგივე ახალ გზაზე მივდივართ, გაიხარა ამ ხელმაც, არის სხვა ტერიტორიებიც, მაგრამ იცით რა მინდა გკითხოთ ამ გამწვანების თემებზე ძალიან მოკლედ ამოვწუროთ ამ საკითხს. როდესაც იგივე
მოქალაქეები საუბრობენ, რომ აი არაფერი შეცვლა ვერ ხედავენ, თუნდაც იმ ხებს, რომლებიც არის მართლაც დარგული ქალაქში. აქ ძირითადად საუბრობენ პრობლემაზე, რომელიც მის საცხოვრისთან არის დაკავშირებული. ანუ ისინი ამბობენ, რომ მისი საცხოვრისის ირგვლივ პერიმეტრში არ გაუმჯობეს და შეიძლება და მე ასეთი კითხვა მაქვს, რადგან ჩვენ ძალიან საინტერესო პროგრამა ქონდა. კი, აი ეს წინა საარჩევნო პროგრამიდანაც გამომდინარე. არა, პროგრამა, საარჩევნო პროგრამის მერე ძალიან საინტერესო რაღაცა ქონდა. ჩვენ ბინათმე საკუთრეთ ამხანაგობებს ვაძლევდით ნერგებს, რათა ამხანაგობებს თავიანთი საცხოვრისის მიმდებარე ტერიტორიაზე თუ კი სადმე царილი სივრცე იყო დაერგოთ და მოევლოთ ამისთვის, ასე რომ ეს პროგრამა პარალელურ რეჟიმში ხორციელდებოდა. პროექტებზე გკითხოთ. აი თქვენ პროგრამაში ქონდათ თავდაპირველად რომ მტკვრის რეკრეაცია არეალებში, თუმცა ეს ჯერჯერობით ვერ მოხერხდა. ეს დევს გენგეგმის ჯგუფში. გენგეგმის პროექტში. ასევე საუბარი იყო მაგალითად ეხლა გენგეგმა მის ავტორები ამბობენ რომ კარგი იქნება რაიონული მნიშვნელობის პარკები გავაკეთოთო და ამაზე ვურჩიეთო ჩვენო თბილისის მერიასო, მაგრამ ჯერჯერობით ვერ დაძრეს ეს საკითხი. თქვენ ალბათ გააქვთ ამის შესახებ ინფორმაცია. ანუ შედარებით მასშტაბური და ეფექტზე თუნდაც საზოგადოების აღქმის თვალსაზრისით ორიენტირებული გამწვანების თვალსაზრისით ვიტყვი იმას, რომ 700,000 ხე, რომელიც ჩვენ დავრგეთ და რომლის აბსოლუტური უმეტესობაც არის გამრავლებული ამ 3 წლის განმავლობაში, ეს არის იმაზე გაცილებით მეტი, ვიდრე ბოლო 30 წლის განმავლობაში დაერგო ჩვენს ქალაქში, ამიტომ ამ ყველაფერს ხაზი უნდა გაესვა სათანადო და ყველაფერს თავისი სახელი უნდა დაერქვას. რაც შეეხება ვისაც აინტერესებს დადგეს და დათვალოს. ვერც 700,000 ვერ დავთვლით ეხლა საცხოვრებლად. დათვალოს თქვენ რა გონიათ რომ მე ვიტყუები? არა, მე არ გეუბნებით, მაგრამ ძალიან რთულია მოგეძებნა. ვისაც ეჭვი ეპარება დათვალოს. რაც შეეხება კონკრეტულ უბნებში სკვერებს და პარკებს თქვათ, რომელსაც ხას უსვამთ, ან კიდე მტკვრის რეკრეაციულ ზონად გამოცხადებას, მე და ასე გავუსვა ასევე იმას, რომ ჩვენ წელს გაზაფხულზე, ადრე გაზაფხულზე დავიწყეთ ძალიან მასშტაბური სამუშაოები და მთელი მტკვრის ხეობა გაიწმინდა. და ასე ვთქვათ რეკრეაციული თვალსაზრისით კიდევ ერთი ნაბიჯი გადაიდგა მტკვრის გასუფთავებისკენ და მინდა ასევე ხაზი გავუსვამოს რომ ესეთი მასშტაბური მტკვრის გაწმენდის ღონისძიებები არასდროს არ ჩატარებულა ყოველ შემთხვევაში ესე საშუალო ასაკის ადამიანებს რომლებიც ქალაქის მართლობაში მუშაობდნენ წლების განმავლობაში ან ჩვენს თანამოქალაქეებს არ ახსოვთ რომ თავიდან ბოლომდე ასე ვთქვათ ქალაქის დასაწყისიდან ჰესამდე ორთაჭალა ჰესამდე გასუფთავებული იყოს მტკვარი და ასე ვთქვათ ის ნარჩენები ჩამონატანი რაც მოაქვთ მტკვარს და წლების განმავლობაში იყო დაგროვებული ამ ყველაფერსგან თავისუფლად. მაგრამ გენერალური პრობლემა მაინც აი საქალაქო პარკებს მსხვილ რეკრეაციულ საქალაქო პარკებზეც ვიტყვი აუცილებლად გენერალური გეგმის სექტორები. ასევე მნიშვნელოვანია ის რომ გენერალური გეგმით მტკვრის ორ ადგილას გახსნის გეგმა შემოთავაზებულია ძალიან საინტერესო მიდგომებია რათა მდინარე და ხალხი ერთმანეთს დაუახლოვდეს და რეკრეაციული თვალსაზრისით უფრო გამოყენებადი იყოს მდინარე, ასე რომ ეს მომავლის პროექტია, თუმცა გენერალურ გეგმაში ძალიან მკაფიოდ და კარგად დევს. რაც შეეხება საუბნო პარკებს, ვიდა გითხრათ, რომ ჩვენ ძალიან ბევრი 200-ზე მეტი კონკრეტული, ასე ვთქვათ, საუბნო მცირე და საშუალო პარკები გვაქვს გაკეთებული, სადაც კი ტერიტორია ვნახეთ, ხეები დავრგეთ, ბუჩქები დავრგეთ, გავამწვანეთ. იყო სამწუხარო ფაქტებიც, მაგალითად თქვათ, დიდუბეში, დიღმის მასივში, როცა ქალაქიდან გავდივართ, ვიდრე აღმაშენებლის ძეგლამდე მივალთ, ორივე მხარე თქვათ ძალიან კარგი ალეა გავაკეთეთ და 150-ზე მეტი ბუჩქი მოიპარეს სამწუხაროდ ამ ტერიტორიიდან. ესეთი რამეც ხდება. ასე რომ როცა ვამბობთ იმას, რომ უბნებში გასაკეთებელი არის თქვათ სკვერები და პარკები დამატებით, მეც ვიზიარებ ამას, მაგრამ ძალიან ბევრი რამ გავაკეთეთ ამ თვალსაზრისით და მომავალშიც უნდა გაგრძელდეს ესეთი გამწვანების კიდე ერთ საინტერესო რამეს ვიტყვი გამწვანების თვალსაზრისით, უბრალოდ ძალიან ბევრ უბანში სივრცის პრობლემაა, იმიტომ რომ ჩვენმა წინამორბედებმა ძალიან ბევრი ტერიტორია გაყიდეს და დღეს ჩვენ როცა უბნის მოსახლეობა მოგმართავს თხოვნით რომ ამა თუ იმ უბანში გავაკეთოთ გამწვანებული სივრცე, გვაქვს კიდეც რესურსი და შესაძლებლობა, მაგრამ იქ ადგილს ვერ პოულობთ, რომელიც იქნება მუნიციპალური ან
კერძო გამოსხდვა კიდე ძალიან ძვირია. გასაგებია. ჩვენმა ჟურნალისტმა სალომე მეცხვარიშვილმა ჩაწერა საკრებულოს დეპუტატები, რომლებსაც ასე ვთქვათ დარჩა თქვენთან შეკითხვები. მე მინდა სწორედ ამ მიმართულებით გავაგრძელო თქვენთან საუბარი, იმიტომ რომ ამ შეკითხვების გარკვეული ნაწილი ეხება სწორედ გარკვეულ აი სამწლიან თქვენს მოღვაწეობის პერიოდს, რაც ასე ვთქვათ თქვენს ანგარიშიც არის. მოდით მოусმინოთ საკრებულოს დეპუტატებს, თუ არის სალომე ჩვენთან ხაზზე, შეგვიძლია ამას მოусმინოთ და შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს თქვენთან ცალკეულ პროექტებზე. დიახ. მოგესალმებით დათო. ბიძინა ივანიშვილისთან დაკავშირებული თანაინვესტირების ფონდისთვის მიწის ერთლარად გადაცემა, არასათანადოდ ჩატარებული ინფრასტრუქტურული პროექტები, ნეპოტიზმი, კორუფცია და სატრანსპორტო პრობლემები. ეს არის ის ძირითადი საკითხები, რომლებზეც საკრებულოს ოპოზიციონერ წევრებს თბილისის მოქმედ მერთან დავით ნარმანიასთან კითხვები აქვთ. ოპოზიციური პარტიები მიიჩნევენ, რომ 3 წლის განმავლობაში დედაქალაქში არც ერთი სერიოზული პრობლემა არ მოგვარებულა, მიუხედავად იმისა, რომ 3 მილიარდი ლარი დაიხარჯა ბიუჯეტიდან. მან ვერ მოაგვარა ქალაქში ვერც ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა, როგორიც იყო საცობები, პარკირება, ავარიული კორპუსი, გამწვანება, დასაქმება. Ყველა ეს პრობლემა, რომელიც მას უნდა მოეგვარებინა, ჩვენ ხედავდით ამის ნაცვლად ფაქტიურად არაფრის კეთებას, არაფრის კეთებაში მაღალ პრემიებს, ხელფასებს, რატომ ვერ შეძლო მან შემოვლითი რკინიგზის პროექტის დასრულება 3 წლის განმავლობაში, რატომ ვერ შეძლო მან თუნდაც სიტი პარკის გაყვანა ან მრავალსართულიანი პარკინგების მშენებლობა, რატომ იხარჯებოდა მისი მერობის პერიოდში დასაქმებას და ეკონომიკის ხელშეწყობაზე მხოლოდ და მხოლოდ 0.4%, როდესაც ეს უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. ინფრასტრუქტურულ მიმართულებას თუ მივყვებით, აქაც სრული კოლაფსია, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, როდესაც თბილისში დავით ნარმანია ვერ ახერხებდა გზების შეკეთებას, ორმოული სამუშაოების შესრულებას, მან მოგვახსენა, რომ თვითნებური გადათხრები ხდებოდა და ეს ორმოები იმიტომ გაჩნდა ქალაქში. ეს იყო სრულიად სამარცხვინო. ზაჰესის ხიდს თუ გავიხსენებთ, რომელიც 1.5 მილიონი გაიფლანგა, ისე რომ არ დაბრუნებულა ეს ფული ბიუჯეტში, ამის შემდეგ უკვე მეორე ტენდერის პირობებში ეს ხიდი როგორღაც აშენდა, მაგრამ მას შემდეგ უკვე სამჯერ ჩაინგრა. რატომ იყიდა ნაზღაიძეს ერთლარად მიწა? რატომ აჩუქა ბიძინა ივანიშვილს თბილისის ცენტრში ერთლარად მიწა? რატომ მოხდა ისეთი მნიშვნელოვანი განაშენიანებების დამტკიცება, როგორც არის მაგალითად ყოველგვარი საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის გარეშე, როგორც არის პანორამა თბილისი, როგორც არის მაგალითად მირზაშაფის პროექტი, რომელსაც უამრავი წინააღმდეგობა ჰქონდა. რატომ მოხდა ის, რომ მაგალითად ხოლმე არჩევნების წინ ახსენდებოდა დავით ნარმანიას, რომ თბილისში იყო გზები დასაგები. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ საკრებულოში უმრავლესობასაც კონკრეტული კითხვების დასმა ვთხოვეთ საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეს გიორგი ტყემალაძეს, თუმცა მან აღნიშნა, რომ 3 წლის განმავლობაში დავით ნარმანიასთან ერთად მუშაობდა და კითხვები მის მიმართ არ დარჩენია. გიორგი ტყემალაძე წარმატებულ პროექტებს შორის ასახელებს ბარათაშვილსა და კრწანისის შინდისის ესტაკადებს, ასევე საბავშვო ბაღების მშენებლობებს, თუმცა საკრებულოს მომავალი თავმჯდომარე დედაქალაქის წინაშე არსებულ გამოწვევებზეც საუბრობს, მათ შორის გამოყოფს ეკოლოგიურ და სატრანსპორტო პრობლემებს. ეს არის ეკოლოგიური პრობლემები და ჩვენ ვთვლით, რომ აბსოლუტურად ყველა სკვერი უნდა იყოს აღდგენილი და მაქსიმალურად მწვანე საფარი უნდა იყოს გაორმაგებული, ასევე მშენებლობის თემატიკა თქვენ იცით და ჩვენ უახლოეს მომავალში გვექნება გენერალური გეგმის განხილვა და იცით, რომ ამ მიმართულებითაც ძალიან ბევრი გვაქვს დაგეგმილი და სატრანსპორტო საცობების თემატიკასთან მიმართულებითაც ვფიქრობ, რომ ჩვენ საკმაოდ საინტერესო წინადადებები გვაქვს, თუნდაც შეიქმნას აუცილებლად მოძრაობის კონცეფცია, შესაბამისად საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა იყოს აბსოლუტურად ხელმისაწვდომი და კომფორტული, ამისათვის დაგეგმილი არის 700 ახალი ერთეული ევროსტანდარტის ავტობუსის პარკის განახლება, ასევე მეტროსადგურების რეაბილიტაცია. დავით ნარმანიას ანგარიშზე აღმაშენებლის ქუჩისა და პეკინის გამზირის რეაბილიტაციას, რაც თვეების განმავლობაში განხილვის მთავარი თემები იყო. მართალია, დღეს დავით ნარმანია მიიჩნევს, რომ არსებითად შეუსრულებელი დაპირება არ აქვს, გარდა ერთისა და ეს ერთი შეუსრულებელი დაპირება მისი თქმით არის ახალგაზრდული ცენტრი, თუმცა მე როგორც მოქალაქემ შემიძლია რამდენიმე მათგანი კიდევ გამოყო, მაგალითად მრავალსართულიანი პარკინგების მშენებლობა, იგივე სიტი პარკის ხელშეკრულების გადახედვა და ტაქსების რეგულირება, და ეს
პრობლემა დღეს მწვავედ დგას თბილისის წინაშე. დარწმუნებული ვარ, ამ კითხვებზეც მოახერხებს ის პასუხისგაცემა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. თქვენ არა, მაგრამ მადლობა სალომე, ჩვენ ვრუნდებით სტუდიაში დავით ნარმანიასთან. ბატონ დავით, მე რა თქმა უნდა, ყველაფერზე ასე სათითაოდ რამდენ წუთს მოვცემთ როლში ეს მითხარი და გავყოფთ თემების მიხედვით ჩვენ გვაქვს მთელი გადაცემა ამისთვის. პირველი ეს ეხება საკადრო, ასე ვთქვათ, პოლიტიკას. მე ჩავხედე საბიუჯეტო მონაცემებს, ასე ვთქვათ, და 2013-დან დღემდე მზარდი იყო დინამიკა დასაქმებულთა რაოდენობის, ხომ, დამეთანხმებით მერიაში. აი, რამ გამოიწვია ეს? გამოიწვია ახალ და ახალმა გამოწვევებმა, რაც ქალაქის წინაშე იდგა, თუ უბრალოდ ასე ვთქვათ, ბიუროკრატიული სისტემის და ამ ზომის შემცირება ვერ მოხერხდა ფიზიკურად არ ბიუროკრატიის შემცირება ნამდვილად მოხდა ქალაქის მერიაში. ჩვენ რამდენიმე სხვადასხვა სამსახური შევრწყით, მაგალითად თქვა ცალკე არსებობდა კულტურის სამსახური და ცალკე არსებობდა კულტურული ღონისძიებების ცენტრი. შევრწყით, ოპტიმიზაცია გავაკეთეთ. გახსენით მეწარმეობის ცენტრი და შემდეგ ისევ შევუერთეთ ეკონომიკის. კი ბატონო, გავხსენით მაშინ, როცა ამის საჭიროება იყო, თუმცა მე როცა მასობრივი ოპტიმიზაციები დაიწყო და ერთიანი ასე თქვა პოლიტიკა გახდა ქვეყანაში ოპტიმიზაცია, ესეც შემთხვევაში თუმაცით კარგი იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მაქვს ალაპარაკო. იგივე თქვათ და ასევე თქვენ კარგად მოგეხსენებათ საბიუჯეტო რეფორმა, რომლის შედეგადაც თუ ადრე ცალკეული სსიპები, აიპებში დასაქმებული ადამიანები არ აისახებოდა ბიუჯეტში, მათი რიცხოვნობა შემდგომ აისახა ბიუჯეტში და ამიტომ როცა საბიუჯეტო დოკუმენტს უყურებ, თითქოს ადრე მორბედებს, რომელთა ასე თქვათ ინფორმაციასაც რატომღაც ხართ აყოლილი დავით, მინდა გითხრათ, რომ აი ზუსტად მაგას ვამბობ, ბიუჯეტიდან რო გაქვთ ამოწერილი, ეგ არის სწორედ და არასწორი, იმიტომ რომ ადრე ბიუჯეტში მხოლოდ თბილისის მერიის სისტემაში მხოლოდ ცენტრალურ ნაწილში დასაქმებული ადამიანების რაოდენობა აისახებოდა და სხვა პირების არ აისახებოდა. ამის შემდგომ მოხდა. აი სანამ არ ასახებს, თუნდაც აი 2013 რაც შეეხება ერთიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების განაცხადს, რომლებიც მათ ახლა გააკეთეს, თუ არაფრის არ ცხენიათ მათ ამ ქვეყანაში და ამ დედამიწის ზურგზე. მათი მართლობის დროს ისინი არ იყვნენ, რომლებსაც ორმაგი და სამმაგი პრემიები ჰქონდათ საახალწლოდ აღებული. მე ეს ციფრები მივიტანე საკრებულოში და სწორედ მაშინ გაჩუმდნენ ისინი და გაიპარდნენ საკრებულოს ლომიდან სხვათა შორის ჩემი მოადგილეები არ იღებენ პრემიად, ჩემი მოადგილეები იღებენ ხელფასზე დანამატს. ყველაფერს თავის სახელი დავარქვათ და გაიპარდნენ საკრებულოს ლომიდან, გაიპარდნენ, როცა მათი მართლობის დროს მათი აღებული პრემიები დაუდე და ციფრები დაუდე და ჩვენ 30 მილიონზე მეტიც შევამცირეთ ადმინისტრაციული ხარჯები მთელი ამ 3 წლის განმავლობაში და ეს ოპტიმიზირებული თანხები მივმართეთ სხვადასხვა პროექტების და პროგრამების დასაფინანსებლად. ასე რომ თითქოს მერიაში გაიზარდა დასაქმებულთა რიცხოვნობა, თითქოს მერიაში შრომის ანაზღაურების მოცულობას ჩახედეთ, ჯამურად დასაქმებულთა რაოდენობას რო უყურებთ, ჯამურად ჩახედეთ სამსახურები და გამგეობები რომ ავიღოთ, ბატონო, მერიის სისტემაში ჩახედეთ ჯამური შრომის ანაზღაურების მოცულობას და ჩახედეთ ადმინისტრაციულ ხარჯებს. ჩავხედეთ, აი მერია საქალაქო სამსახურები გამგეობები ჩვენ რომ ჯერჯერობით 6 თვის ანგარიში გაქვთ შესრულების გამოქვეყნებული და რასაც გავეცანით 6 თვესთან შევადარეთ 2016 წლის აი თანამდებობრივი სარგო გაზრდილი არის დაახლოებით აი ამ სამ ერთეულში ასე ვთქვათ მერია საქალაქო სამსახურები გამგეობები დაახლოებით 400.000 ლარით ასევე დანამატი არის გაზრდილი უმნიშვნელოდ დაახლოებით 100.000 ლარამდე. ყოველ შემთხვევაში ზრდა არის, ანუ ვერ ვიტყვით რომ ხო, იმიტომ რომ თუ არ გაიზარდა კადრები, ბიუჯეტ გარეშე იყო და ბიუჯეტში არ აისახებოდა, ისინი შემოვიყვანით და ბიუჯეტში აისახა. სხვა ხარჯებიდან აისახებოდა. მე მოგაწოდეთ ციფრებს, არ მეგონა თუ ამაზე იქნებოდა საუბარი და ციფრები არ წარმომიღია, წარმოგიდგენ ზუსტ ციფრებს, სადაც ნამდვილად დარწმუნდები. ჩვენთვის ხელმისაწვდომი არის ბიუჯეტი. ხო და ბიუჯეტი რო ხელმისაწვდომია ბიუჯეტს უკანა აქვს თავის პროგრამული ნაწილი და აქ განმარტებები და მართლა წარმოგიდგენთ ამას რა ქვია ყურს ვარ ვიკადრებ ახლა ტელევიზიაში უბრალოდ არ წარმომიღე არ ვიცოდი თუ ბიუჯეტზე იქნებოდა და ციფრებზე საუბარი ნამდვილად შემიძლია თქვა რომ ის ბატონები სარგებლოს
წევრები ოპოზიციიდან, რომლებიც ახლა საუბრობდნენ იმაზე, თითქოს ასე ვთქვათ, პრემიებიდან, ამატებინ, ეპოქისები და ასე შემდეგ. ორმაგ და სამაგ პრემიებს იღებდნენ საახალწლოდ და ეს ციფრებიც ასევე ჩვენ გამოყენებული ვარ და ამ ციფრებსაც მოვაყოლეთ თან. მერობის პერიოდზე ვსაუბრობთ, ბატონო და ბიუჯეტზე და კითხოთ ბიუჯეტზე. აი ჩვენ ხშირად დეპუტატებზე, საკრებულოს დეპუტატებზე ადრე ჟურნალისტები ვეცნობოდით საბიუჯეტო შესრულების მაჩვენებლებს. ეს თქვენც გენიშნათ, მხოლოდ ჩვენი დასკვნა იყო. ანუ ფუნქცია, როგორც მაკონტროლებული საკრებულოს ორგანო, ასე ვთქვათ, როგორც მერის კონტროლებრის რამდენად ართმევდა ამ პროცესში თავს წარმოდება. თუ თქვენ გულისხმობთ საკრებულოს უმრავლესობას, საკრებულოს უმრავლესობა ძალიან აქტიურად მუშაობდა ჩვენთან ერთად და სწორედ გაუსვა ხაზი გიორგი ტყემალაძემ, უამრავი საქმე გააკეთა და მას კითხვები არ აქვს ჩემთან და ზოგადად ქალაქის მთავრობასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღიურ სამუშაო რეჟიმში ვართ, ხოლო რაც შეეხება ოპოზიციას, მათ რაც კიდე ციფრები მიეცი, რაც კიდე მაგიდაზე დაუდე, იმათ თავისი დღის წესრიგი აქვს, ეს არის სიცრუის ტირაჟირების დღის წესრიგი და ამით მუშაობენ ახლა ადამიანი რომელიც იძახის რომ არაფერი არ გაკეთებულა, არც ერთი გზა არ დაგებულა, საერთოდ რაზე უნდა ელაპარაკო მათ. აბა ნახოთ პეკინის გამზირი როგორ გაკეთდა და ერთი მაჩვენონ მათი მმართველობის დროს თუ გაკეთებულა რომელიმე გზა პეკინივით კი არა მისი ნახევარი მაინც თუ გაუკეთებია. ახალი გზა შინდის ეგზანისის დამაკავშირებელი გზა რომელიც გიორგი ტყემალაძემ ახსენა. საერთოდ მათი მმართველობის დროს ქალაქში ეგეთი სტრატეგიული გზა თუ გაუკეთებიათ. სამეფო-მახათის დამაკავშირებელი გზა. რატო არ გააკეთეს მათი მმართველობის დროს 25 წლის განმავლობაში დახურული პანდუსი მუხადგვერდის ჩემ გაკეთებულ ხიდზე რომ ამბობენ. ჩემ გაკეთებული ხიდი ძალიან მყარია და ძალიან კარგია და კანონის დაცვით არის გაკეთებული ასე რომ ბატონ დავით ერთი ნუ გავაგებ დღის წესრიგს მაგათ კითხვებზე ძალიან გთხოვთ. ერთი დეტალი არა მათ კითხვებს მათ დღის წესრიგს არ ვერგებით ჩვენ თქვენს წინასაარჩევნო დაპირებას მივყვებით 2014 წლის და გენგეგმის ამოცანებს ასევე თქვენ კოლეგას შევეხმიანები არსად არ დავპირები ვარ მე ტაქსების რეგულირება ჩვენს ქალაქს უბრალოდ ჩვენ მუშაობის დროს დავიწყეთ საკითხების შესწავლა და მაგიდაზე გვიდევს სავარაუდო თარიღები 2016-2017 მაგრამ შეჯერებით ჩემს საარჩევნო პროგრამაში ვერსად ვერ ნახავთ შეიძლება პროგრამაში ნამდვილად არ იყო მაგრამ დაპირება იყო ვერც კამერების და ვერც რადიოს და ვერც რომელიმე საინფორმაციო სააგენტოს თქვენი მოადგილეები ხშირად ამბობდნენ წინასაარჩევნო კამპანიის დროს დაპირებას ტაქსების რეგულირებასთან დაკავშირებით თუმცა გასაკეთებელია და გეთანხმებით თქვენი მოადგილეები ხშირად ამბობდნენ და მეთანხმებით რომ ტაქსების რეგულირება იგეგმებოდა და ეს განცხადებები ჩვენს დაგეგმილი ახლაც არის და დოკუმენტი მაგიდაზე ხო გასაგებია მაგრამ მოსახლეობას ხო ვადები აინტერესებს ბატონ დავით მე მინდა ბიუჯეტზე კითხო თქვენ ბრძანეთ ერთ-ერთ სატელევიზიო ეთერში რომ რესურსი შედარებით ნაკლები გქონდათ ვიდრე შეიძლებოდა ეს ყოფილიყო ან შეიძლება ასე ვთქვათ მართლაც არის გარკვეული პრეტენზიები ამ მიმართულებით იგივე კახაკალაძე ამბობს რომ მილიარდამდე გაზრდის ბიუჯეტს ანუ შეიძლება მართლაც მოხდეს ყოველ შემთხვევაში თუნდაც 2018 წლის ბიუჯეტის და თქვენ საბიუჯეტო რესურსი განსაკუთრებით რა მიმართულებით დაგაკლდათ და საბიუჯეტო რესურსთან ერთად იყო თუ არა ადამიანური რესურსის პრობლემა კონკრეტულად ფული რომელიმე სფეროს არ დაკლებია ჩვენ ვცდილობდით რომ ის მთავარი პრიორიტეტები რაც ქონდა ეს პრიორიტეტები დაგვეფინანსებინა არსებული რესურსებით თუმცა ქალაქში იმდენი საჭიროებაა რომ ასე ვთქვათ მეტი ფულის არსებობის შემთხვევაში მეტი პრობლემის მოგვარება შეიძლებოდა ბიუჯეტი ყოველთვის შეზღუდულია და როცა საბიუჯეტო რესურსები იმაზე მეც ვიდრე ცენტრალური ხელისუფლება ერთია ვითხოვდით რა თქმა უნდა მაგრამ მეორე სხვით თქვენ რომ ტრანსფერთან დაკავშირებით არსებობს ფორმულა რომლის მიხედვით აძლევა ტრანსფერი მუნიციპალიტეტს არსებობს ადგილობრივი შემოსავლები და ადგილობრივი შემოსავლებიდან მაქსიმალურს ვიღებდით დონორ ორგანიზაციებთანაც მუშაობდით და ვცდილობდით რომ 804 მილიონი ჩავიბარეთ ბიუჯეტი და 860 მილიონამდე ავედით კიდეც ასე რომ რაღაცა ესე 810-დან 860 მილიონის ფარგლებში იყო ქალაქის ბოლო 3 წლის ბიუჯეტი და მაქსიმუმს ვაკეთებდით რომ 2018 წლისთვის რამდენი იგეგმება თქვენი ასე ვთქვა წარმოდგენით და თქვენი ინფორმაციით 15 ნოემბრამდე უნდა იქნას წარდგენილი დედაქალაქის ბიუჯეტი საკრებულოში პირველადი ვარიანტია როგორც წესი უფრო ასე ვთქვა მცირეა ხოლმე და მე ხდება გარკვეული დაზუსტებები დამატებითი წყაროებისა და შესაბამისად ახლაც ეს საკადრო პოლიტიკა მიმდინარეობს უშუალოდ ბიუჯეტის საგამსაუბრობდით საკადრო პოლიტიკაზე ერთი კითხვა მაქვს აი ის რაც ოთარავესაძეს
დაემართა, ასე ვთქვათ. ეს იყო ზოგადად სისტემის პრობლემა, ანუ თუ დავით ნარმანიას მენეჯმენტის პრობლემა, ანუ სისტემაში არ ვაიგივებს მხოლოდ 25,000-მდე ადამიანი მუშაობს და ძნელია ყველა ადამიანის, ასე ვთქვათ, გაკონტროლება, ვიღაცას შეიძლება თავში მოვიდეს აზრად ის, რომ მეორე ადამიანთან მივიდეს და რაღაცა გარკვეული გარიგება შესთავაზოს. ამიტომაც მაკონტროლებელმა ორგანოებმა რამდენი ესეთი შემთხვევაც ნახეს და რამდენიმე იყო ესეთი შემთხვევა ამ 3 წლის განმავლობაში, ყველა იქნა აღკვეთილი და შესაბამისი, ესე ვთქვათ, საგამოძიებო პროცედურები მიმდინარეობს, ზოგან სასამართლოები იყო და აი კალაძე ამბობს, რომ აღარ დაინიშნებაო ნეპოტიზმით და არაკვალიფიციური კადრების დანიშვნა არ მოხდებაო მერიაში და რაზე მიანიშნებს კალაძე თავის წინას არჩევნო პროგრამაში. ვერ გეტყვით, ეს უმჯობესია მას კითხოთ და მნიშვნელოვანია ის, რომ ამას სისტემური ხასიათი ნამდვილად არ ქონია და სადაც კი ცალკეული გამონაკლისი იყო, ხელი არავის და ბიზნესი და მერია. აი თქვენთვის პლატფორმა, ბიზნესისთვის პლატფორმა მერიასთან ურთიერთობის საკითხებში რა იყო? აი ძირითადად რო ვთქვათ. ბიზნესი უფრო მეტად ცენტრალურ ხელისუფლებასთან არის კავშირში იგივე პროექტების, გადასახადების, ადმინისტრირების ნაწილში, ვიდრე ქალაქის მერიასთან. ერთი მთავარი შეხება, რაც ბიზნესს ჩვენთან ეს არის ძირითადი მაინც ნებართვებთან დაკავშირებული საკითხები და ყველაზე მეტად ეს არის მშენებლობის ნებართვები ან ასე ვთქვათ ქონებრივი საკითხები შესაძლოა ქონების მართვის სამსახურთან და სწორედ ამ თემებზე და ადგილობრივი მოსაგრებლების კი ბატონო მოვუსმინოთ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს როგორ იხსენებენ ასე ვთქვათ მერიასთან სამწლიან ურთიერთობას ელენე გოგბერაშვილი შემოგვიერთდება ელენე მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად გისმენთ დათო ჩვენი გადაცემის პროფილიდან გამომდინარე, როგორც იცით, ძირითადად ურთიერთობა გვიწევს სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებთან, მიუხედავად იმისა, რომ ბოლოს 3 წლის განმავლობაში ბევრი ნაბიჯი გადაიდგა წინ, მათთვის მთავარი პრობლემები, როგორც აღმოჩნდა, ძირითადად მოუგვარებელია. ყველა თანხმდება იმაზე, რომ კერძო სექტორს დედაქალაქის მთავრობასთან კომუნიკაცია უჭირს. სამშენებლო სექტორისთვის მთავარი გამოწვევა ისევ სამშენებლო ნებართვების გაცემის პროცედურებს უკავშირდება. დედაქალაქში კვლავ მოუწესრიგებელია ტურისტული ინფრასტრუქტურა, მათ შორის საპარკინგი ადგილები, საზოგადოებრივი საპირფარეშოები. მთავარი საკითხი, რაც ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან საუბრისას გამოიკვეთა, არის ის, რომ ბიზნეს დედაქალაქის მთავრობასთან სჭირდება მეტი ურთიერთობა, რადგან როგორც ისინი აცხადებენ, გადაწყვეტილებები მათი აზრის გათვალისწინების გარეშე მიიღება ხშირ შემთხვევაში. მეტი რომ აღარ გავაგრძელო, შეგვიძლია ჩვენი რესპონდენტების კომენტარებს მოვუსმინოთ. საკმაოდ ბევრი სიკეთე გაკეთდა ამ პერიოდში. 2 წლის წინ იყო ესეთი პროექტი სასტუმროების თანადაფინანსებით ქალაქის მასშტაბით და 4 პროექტი გაკეთდა მერის თანადაფინანსებით და საკმაოდ წარმატებული პროექტი 4-ვე და საკმაოდ კარგად მუშაობს 4-ვე სასტუმრო. პრობლემური საკითხები ეს არის სისწრაფე და მერიდან გადაწყვეტილებების პრობლემა დაშა ეს არის პარკინგის ყველაზე დიდი პრობლემა ავტობუსების პარკინგის არარსებობა ქალაქში, როცა ამხელად ნაკადები ყავს ტურისტების და ფიზიკურად ავტობუსის გასაჩერებელი ადგილი არ გვაქვს და საპირფარეშობის გადაღებული თემა რომელიც უკვე არა ის მხოლოდ ეს მერის პირობებში უკვე 10 წლეულებია, რაც ამაზე მიდის ლაპარაკი, რომ ქალაქში არ გვაქვს საპირფარეშოები. გამომდინარე იქიდან, რომ საკმაოდ რთულ ვითარებაში არის პარკირება დღესდღეობით თბილისში, საქართველოს დედაქალაქში, რომელიც არის სრულად მოუწესრიგებელი და საკმაოდ დიდ პრობლემებს უქმნის არა მარტო რიგით მოქალაქეებს, არამედ ჩვენ სფეროში მოღვაწე ბიზნეს ოპერატორებს. ვისურვებდი, რომ პარკირების პრობლემა უახლოეს მომავალში მოგვარებული იყოს, რადგანაც ანუ ყველაზე მძიმედ დღეს დედაქალაქს ვთვლი, რომ ეს არის პარკირება, რაც აწევს და შემდეგ უკვე საცოფები, რაც საკმაოდ ხელისშემშლელი არის. ზედამხედველობა იქნება, თუ ქალაქის არქიტექტურა იქნება, თუ რა ქვია, არ ვიცი, სურსათმცემლობა გინდა აიღეთ, თუ ნებისმიერი სხვა სამსახური, პირველი ესე იგი თემა არის, რომ ხმლით უნდა შემოვიდეს, ხო? მაგრამ იქ რაღაცა რო კონსტრუქციული ურთიერთობა, რაღაცა თანამშრომლობა, რო ჩვენ რჩევისთვის მივმართოთ, აბა ესე ჯობია თუ ესე ჯობია, არანაირი ესეთი კომუნიკაცია დღესდღეობით არ არსებობს. არც ერთ სამსახურთან. Copy paste-ით გადმოღებულია კანონები ზოგიერთი ქალაქიდან, რომელიც სრულებით არ არის ტურისტული ქალაქი მაგალითად, ხო? კი,
ისევ და ისევ კომუნიკაცია არ არის არანაირი თქვათ სახელმწიფო სტრუქტურებსა და კერძო სექტორს ჭალებში ისევ შორის. დადებითად შევაფასებ და გულისხმობ ამაში თბილისის გენერალური გეგმის დამუშავების დაწყებას, რომელიც თავი და თავია ყველა იმ უბედურების, რაც ჩვენ გვჭირს. თქვათ ეს ლაპარაკია ქალაქის უსისტემო განაშენებაზე. ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს არაპროფესიონალი საშუალო და დაბალ რგოლებზე. ასევე ძალიან სერიოზული პრობლემა იყო პრაქტიკულად ყველა მოთხოვნაზე და ყველა ობიექტზე კოეფიციენტის გაზრდა, როცა კოეფიციენტის გაზრდა უნდა ხდებოდეს როგორც გამონაკლისი. მებართვის მიღება გართულებული არის ძალიან ესეთი დეტალებში გამოდევნებით, რომელიც ხშირ შემთხვევაში, მაგასაც ვიტყვი, მაშინ ვიღაცისთვის ეს პრობლემა არ იყო. და ვიღაცისთვის თქვათ შეიძლება და ანუ სხვადასხვა საზომით იზომებოდა ხშირად სხვადასხვა მეპატრონის ასე ვთქვათ ობიექტები. ასეთი იყო ბიზნეს სექტორის ასე ვთქვათ შეფასებები. ბოლოდან მინდა რომ დავიწყოთ აი გენგეგმა ახსენეს რომ მომზადდა ასე ვთქვათ ეს დოკუმენტი, მაგრამ ჯერ არ დამტკიცებულა. ბატონ დავით, თქვენ მოამზადეთ ასე ვთქვათ ეს დოკუმენტი. ამტკიცებს კახაკალაძე, რატომ? ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოები ჩატარდა გენერალურ გეგმასთან დაკავშირებით და აბსოლუტურად სწორად იქნა ხაზი გასული, რომ გენერალური გეგმა ეს არის ქალაქის შემდგომი სწორი განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი. ამ ეტაპზეც მიმდინარეობს გარკვეული შენიშვნების და წიადადებების ასახვა გენერალური გეგმის დოკუმენტში, რათა საბოლოოდ მოხდეს მისი სრულყოფა. უცხოელმა სპეციალისტმა დაახლოებით 2 კვირის წინ გამოგზავნა შენიშვნები და წიადადებები, რომლის ასახვაც ვიდის ამ ეტაპზე, ამიტომაც თუმცა ერთი რაღაც მენიშნა ბატონო დავით, ერთი რაღაც მენიშნა რომ კალაძეს თავის წინა საარჩევნო პროგრამაში ჰქონდა მითითებული უკვე რომ დამტკიცდება გენერალური გეგმა, ანუ თითქოს ეს მისთვის უკვე იყო აქსიომა და რატომ, როდესაც თქვენ იმუშავეთ ამ პროექტზე? კი ბატონო, ჩვენ ვიმუშავეთ, მოვამზადეთ დოკუმენტი, როცა მოვა ახალი ხელისუფლება ჩახედავს ამ დოკუმენტს, შესაძლოა რაღაცა სხვაობები იყოს მიდგომებს შორის და გააკორექტირებენ თუ რამე, ასე ვთქვათ, იქნება მათი მხრიდან მიჩნეული და ამის შემდეგ იქნება წარდგილი და სამწესებლა ჩვენ ერთი გუნდი ვართ, ერთი იწყებს, მეორე აგრძელებს, ამაში მე რაიმე სახის პრობლემას ვერ ვხედავ და აუცილებლად მინდა ასევე შევეპასუხო იმ ბიზნეს სექტორს, რომელიც ამბობს, რომ რაღაცა პროცედურები დროში იწელება ან ზედამხედველობის სამსახური ხვლით შებოდის. პირველ რიგში უნდა ითქვას ის, რომ ბიზნესს ჭირდება რაც შეიძლება მარტივი და სწრაფი პროცედურები და როცა ისინი პროექტს მომზადებენ, მათ უნდათ რომ ერთ კვირაშივე 10 დღეში 2 კვირაში დამტკიცდეს მათი პროექტი, მაგრამ მეორეს მხრივ ერთი წუთით ხო შეიძლება რომ მაცადოთ ერთი წინადადების ბოლომდე თქოს. როცა შემოდის ბიზნესის მხრიდან ძალიან დიდი და მასშტაბური პროექტი და მეორე მხრივ საზოგადოებას პროტესტი აქვს ამასთან დაკავშირებით, ჩვენ ერთ კვირაში და 10 დღეში ესე აჩქარებად ამ გადაწყვეტილებას ვერ მივიღებთ, ჩვენ საზოგადოების აზრიც უნდა გავითვალისწინებთ და ყოველთვის ვაკეთებთ რაციონალურ არჩევანს, ანუ შუალედური არჩევანის გაკეთება ხდება, ერთის მხრივ ისე რომ არც ბიზნესი დაზარალდეს და მეორეს მხრივ საზოგადოების ინტერესებიც იქნას დაკმაყოფილებელი. თუ ჩვენ მხოლოდ საზოგადოებას მის ინტერესს გავითვალისწინებთ, მაშინ აბსოლუტური უმეტესობა ფიქრობს იმას, რომ არაფერი არ უნდა აშენდეს, არაფერი არ უნდა გაკეთდეს და ესეთ შემთხვევაში ქალაქის ეკონომიკაც დაინგრევა, ქალაქის ეკონომიკაც დაინგრევა და ასე ვთქვათ, ვერც ადამიანები ვერ დასაქმდებიან. მეორე მხრივ ბიზნესის მიერ მომზადებული და წარმოდგენილი პროექტი, რომ ერთ კვირაში და 10 დღეში დამტკიცდეს სწრაფად, შესაძლოა პროექტს ხარვეზები ჰქონდეს, საზოგადოების ინტერესი გათვალისწინებული არ იყოს ეკონომიკასა და მოსახლეობის ინტერესებს შორის, როგორც ჰქონდა ძალიან ხშირად ასევე ეკონომიკასა და აი კულტურულ ღირებულებებს შორის. კი ბატონო. და მაგალითად. კი ბატონო, ეკონომიკასა და კულტურულ ღირებულებებს შორისაც გარკვეული არჩევანის გაკეთება ხდება, როცა კულტურული მემკვიდრეობის არეალში ხდება გარკვეული ახალი პროექტების გაჩენა და ესეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არჩევანის გაკეთება ხდება. მქონია შემთხვევები, რომ მოცულობა შეგვიმცირებია და ასე ვთქვათ, გარკვეულ კომპრომისზე ბიზნესი წამოსულა, რომ საზოგადოების ინტერესები ყოფილიყო, დაკმაყოფილებული ყოფილა. ესეთი შემთხვევები, როცა რაღაცა პროექტებზე საერთოდ გვითქვია უარი ან დროში გადაგვიწევია და ველოდებით გენერალური გეგმის მიღებას. ერთის მაგალითად შემიძლია
გამოვიყვანო თქვათ იგივე საგრებულოს უკან ახალაშენებული სასტუმრო რომელიც რამდენიმე თვის წინ გაიხსნა სასტუმრო იბისია ახლა იქ განთავსებული მეორე როცა ჯერ კიდე გენერალურ გეგმას და ასე თქვათ ახალ წესრიგს ველოდებით და უკვე 3 წელია გაჩერებულია პროექტის დამტკიცება ეს არის ვაკის პარკის ტერიტორია. კი ბატონო. მე კონტექსტში მინდა გითხოთ ერთ გადაწყვეტილებაზე მხოლოდ არა პოლიტიკურ კონტექსტში რომელიც იქნა განხილული მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. ეს ეხება პარკინგის ქვემო მიწისქვეშა საპარკინგო სისტემის მშენებლობას პუშკინზე. აი აქ მე როგორც მოვიკითხე თვითონ უძრავი ქონების სექტორის წარმომადგენლებისგან რომლებიც აშენებენ, იციან მიწის ფასი, ასე შემდეგ, კომერციული ფასი, რა თქმა უნდა. მე ჩემი ინფორმაციით, აი $1300-დან $2500-მდე მაქსიმუმ არის 1 კვადრატული მიწის პარკინგის ასაშენებლად, ხო? არა. ხო, პარკინგის აშენებაზეა მან საუბარი. მაგრამ ზემოდან ხო ხეს ვერ დავრგავთ ბატონო იმ პარკინგზე ჩვენ. ვერახაში ვეღარ გამოვიყენებთ. გადაგვიხადონ $500-იც კი და მზად ვართ მივცეთ გასაგებია, მე კითხვა მაქვს ასეთი. 1500 არა, 500 გადაგვიხადონ და კი ბატონო. ამოთხშაბაც გამოვიდა, ზეგ გამოვიდა მთავრობის ხომაზე და მივცემ საპარკინგო ადგილებს. $500 გადაგვიხადონ 1 კვადრატულში მეტი არ მინდა. აბა ახლა ეგრე რანაირად არის შეფასება. $1300 ღირსო მეუბნები თავისუფლების მოედანზე ტერიტორია პარკინგის მშენებლობისთვის 1300 მინიმუმ $2 მილიონ წაგებაშია თბილისის მერია. ხო გამოდის ესე. აი ნახეთ ბატონო დავით. არა თუ ვინმეს იქ εμის რა ქვია მრავალსართულიანი კორპუსის ასაშენებლად მიცემდით ბატონო ტერიტორიაზე რომელსაც ვერასდროს ვერაფერში ვერ გამიყენებთ. ანუ ან არის მძიმე ინვესტორის მოსაძიებლად. მაგალითად ბრაუნფილდები გვაქვს ბევრი ქალაქში და ალბათ იქ ინვესტორებს მოუწევთ ძალიან ისეთი სარისკო გადაწყვეტილებების მიღება, როდესაც შევლენ და ბევრი მუშაობა, რომ თუნდაც იქ რაღაც საწარმო ნარჩენები იყო გარკვეულ პერიოდში და შეისწავლონ და ამ შემდეგ შევიდნენ და თუ აქ მიიღებთ ალბათ გადაწყვეტილებას დაბინძურებული ტერიტორიების ერთლარად გადაცემის შესახებ ან სანაგვე ტერიტორიების ნაგავსაყრელების ერთლარად გადაცემა. აქ შეიძლება, არ ვიცი, ასეთი პოლემიკა არც მოყვეს ამ საკითხს, მაგრამ აქ არის საუბარი ყველაზე ძვირადღირებულ ტერიტორიაზე. შეიძლება გაგვეყიდა ეს მიწისქვეშა ტერიტორია. აგერ არის მიწის ზედაპირი. აგერ დგას ზევით მანქანები. აი ქვევით ეს ტერიტორია რისთვის? კარგი, ეკითხები კაცო. რისთვის შეიძლება გაგვეყიდა ეს ტერიტორია $1500 რომ მეუნები 1500-ად კი არა, 500-ად არ იყიდი და არავინ ამ ტერიტორიაზე. აუცილებელი ხომ არ იყო გაყიდო ბატონო დავით. მე ამას არ გეკითხები. კაცი აკეთებს პარკინგს, რამეს აშავებს? ერთი წუთი ბატონო დავით, მიწის ქვეშ დამატებით ჩდება მინიმუმ 30 საპარკინგო ადგილი ჩდება. დამატებით ამ ტერიტორიაზე, სადაც ვამბობთ, რომ ქალაქში არის პარკინგის პრობლემა. ეს წამგებიანი არისო ეს გადაწყვეტილება. არ არის წამგებიანი. არ არის წამგებიანი ეკონომიკურად. მინიმუმ $2 მილიონი შეიძლება მიეღო ხელისუფლებას. მომიყვანე კლიენტი, რომელიც თუნდაც $9 მილიონ გადაიხდის მაგაში და ჩვენ გადაწყვეტილებას წამოვიღებთ უკან. ბატონო დავით, რა უცილებელი იყო მაინც და მაინც პარკინგი არ ჭირდება ქალაქს. პარკინგი გასაგებია რომ ჭირდება, მაგრამ ამას ცოტა მსხვილი სატრანსპორტო პროექტები იგივე რომელიც მე გენგეგმაშიც არის ჩადებული ამ მიზნით ასევე კომისიები შეიქმნა საკრებულოში, ჩვენ ვიცით მერიაში შეიქმნა. სხვა შორის 10 მრავალსართულიანი პარკინგები ახსენეთ და 10 მრავალსართულიანი პარკინგის მშენებლობის პროექტი მზად არის და ახალი მერი ძალიან სწრაფად დაიწყებს ინტერესს და გამოხატვას ამ საკითხს. ვერც ვერასდროს ვერ შევთანხმდებით ამ ციფრებზე გამოუყენებელი ტერიტორია კითხოთ აი რადგან საპარკინგო ტერიტორიებზე ვსაუბრობთ. თქვენი EY-ს დაუკვეთეთ კვლევა აუდიტორული 57000 დაახლოებით როგორც ვიცი გადავიხადეთ და ლარი. დიახ და შედეგი იყო რომ იურიდიულ მძიმე დარღვევებს ისეც ვერ ხედავდა აუდიტი, რომ ეს გამხდარიყო ან სახელშეკრულებო პირობების შეცვლისაგანი, ან ასე ვთქვათ გაწყვეტის საგანი. ანუ თავდაპირველად ხისტი ხომ არ იყავით შედარებით, როდესაც ეს დაანონსეთ, თუ ასე ვთქვათ უბრალოდ მოირიდეთ შემდგომ გართულებებს პროცესის და ქალაქის ბიუჯეტიდან თუნდაც 25 მილიონის გამოტანილი ჩემი დაპირებებიდან და რატო პარკინგთან დაკავშირებით რა დაუპერდი ეს არა გაქვთ გამოტანილი. პარკინგთან დაკავშირებით დაუპერდი ის რომ გადავხედავდით city park-თან გაფორმებულ ხელშეკრულებას და მართლაც გადავხედეთ UI-თან ხელშეკრულების გაფორმების მიზანი სწორედ ის იყო რომ მათი მხრიდან ჩვენ მიგვიღო კვალიფიციური დასკვნა ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. მე ასევე დაუპერდი ჩვენ სამომრჩევლებს რომ city park-თან გაფორმებულ კაბალურ ხელშეკრულებას, რომელსაც საიდუმლო გრიფი ედო
მოუხსნედი ამ საიდუმლოებებს და დღემდე მოხსნილია ეს გრიფი და დევს თბილისის მერის ვებგვერდზე ეს კაბალური ხელშეკრულება. მდგომარეობა რომ თქვენ წაიკითხეთ ხელშეკრულება ივაიმ წაიკითხა. კი ბატონო, თუ არ წავიკითხავდით ისე არ გვეცოდინებოდა რა ეწერა შიგნით. ეს გასაგებია მაგრამ UI-ის დათვლის მიხედვით თუ ჩვენ ხისტად გავწყვეტავთ ხელშეკრულება City Park-თან მინიმუმ 25 მილიონი ლარის გადახდა მოუწევს ქალაქის გარეთ სპეციალური ფორმულა, ამ ფორმულის მიხედვით გაანგარიშებები გაკეთდა და ასე შემდეგ. ამიტომაც ვერ გავწყვიტეთ ხისტად ხელშეკრულება, რომ ერთბაშად 25 მილიონი ლარის გადახდის შესაძლებლობა ჩვენ ამისთვის არ ქონდა ერთის მხრივ, მეორეს მხრივ ვეცადეთ მოლაპარაკებებს და რამდენიმე ესეთი მოლაპარაკების რაუნდი შედგა ჩემს სამუშაო სათათბირო ოთახში, მათ შორის ისრაელიდან ჩამოვიდნენ კომპანიის დამფუძნებლები ორჯერ თუ სამჯერ. ვერ მივახცეთ შეთანხმებას, იმიტომ რომ არც ერთ გონივრულ და რაციონალურ შეთანხმებაზე ისინი არ წამოვიდნენ. რატომ? იმიტომ რომ მათთან არის კაბალური ხელშეკრულება გაფორმებული და ეგერ ეს თქვა ახვლედიანი ჭკუას რო გვასწავლის, ახვლედიანი ჭკუას რო გვასწავლის ნაციონალური მოძრაობიდან ერთი წუთი ახვლედიანი ჭკუას რო გვასწავლის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი აგერ ტელევიზიის ეთერით მასა აქვს სწორედ ესეთ კაბალურ ხელშეკრულებაზე ხელი მოწერილი იქნება და დაგესვათ მისთვის კითხვა რატო გააფორმა ესეთი კაბალური ხელშეკრულება კომპანია City Park-თან ახლა მე რომ თხოვთ პასუხს რატო არ გავწყვიტე მათ ხელშეკრულება არა მე პასუხს ამაზე არ გთხოვთ რატომ არ გაწყვიტეთ თქვენ საუბრობდით რომ გადახედავდით პირობებს გადავხედეთ და ვერ მივახციეთ სამწუხაროდ ხელი ნამდვილად არ დაგვიკლია ჯარიმებით ბევრი დავაკისრეთ მათ მაგრამ ხელშეკრულება სამწუხაროდ შემოვლით რკინიგზის პროექტზე რა იცით რა როდიდან გაგრძელდება მშენებლობა რკინიგზის პროექტი გრძელდება ერთ-ერთი ბოლო გადაწყვეტილების მიხედვით საქართველოს რკინიგზა ტექნიკურ-ეკონომიკურ ახალ დასაბუთებას ამზადებს ალტერნატიულ მარშრუტთან დაკავშირებით რომლის დასრულების შემდეგაც ზუსტად ცნობილი იქნება მარშრუტი და გაგრძელდება გადატანის პროცესი გენერალური გეგმის ჯგუფის შემოთავაზებაა რომ სამგზავრო ნაწილი აუცილებლად უნდა დარჩეს ხოლო სატვირთო ნაწილი უნდა იქნას ალტერნატიულ მარშრუტზე გადატანილი რომ ამბობს არ არის რეკომენდირებული იგივე სამგზავროს დარჩენაც იმიტომ რომ სამომავლოდ მაინც ასე ვთქვათ წლების შემდგომ მართალია მაგრამ მაინც საჭირო იქნებაო ამ ასე ვთქვათ სამგზავროს გადატანაც მაგრამ ჩემი კითხვა არის ასეთი აი ვადებზე რა იცით თქვენ ამ პროექტის რატომ გეკითხებით იცით მთავრობამ გამოაქვეყნა 2016 წლის 9 აგვისტოს განკარგულება სადაც იყო საუბარი რომ 4 თვეში უნდა გადავწყვიტოთო რა ფორმით ხორციელებთ ამ პროექტსო. ჯერჯერობით ეს აი ისევ ესეთ კითხვის დონეზეა და უწყებათა შორის კომისიის ხდომა. არის მნიშვნელოვანი. ამის შემდეგ იყო უწყებათა შორის კომისიის ხდომა, სადაც მიღებული იქნა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება არც ასე თქვათ მარშრუტი, სადაც უამრავი ფული დახარჯა ჩვენმა წინამორბედებმა გეოლოგიის გაკეთების გარეშე და ასე თქვათ დაზუსტებული პროექტის გარეშე არც ის არის მიზანშეწონილი და არც მთლიანად დატოვება. ამის შემდეგ იქნა უწყებათა შორის კომისიის ხდომა ჩატარებული, სადაც იქნა მიღებული გადაწყვეტილება ალტერნატიული მარშრუტის ტექნიკურ-ეკონომიკურ კვლევასთან დაკავშირებით და ეს მე მგონი მალე მოხდება. სამუშაოები ნახეთ, იქ ქვეწარმავლები დაგხვდებათ ახლა რომ მიხვიდეთ, წყალია დაგუბებული, აშენებულ ტერიტორიას გულისხმობ. ანუ ესაც მაგდა არაერთხელ სხვა შორის. კი ბატონო. და ერთი დეტალი, სად აპირებთ წასვლას? გერმანიაში როგორც ვიცი გამორიცხეთ არა სემეკი არა აბა სად მიდიხართ კიდე უამრავი სხვა რაღაცა გავრცელდა ყველაფერზე გეტყვით არას როცა როდის გვეცოდინება რა მოვა ის დღე როცა უნდა გავიგოთ ამ დღეს გეტყვით კის პროფილი ამ დღეს გეტყვით კის მოდით ნუ ვიჩქარეთ ნუ გაუსწრებთ მოვლენებს საბოლოო გადაწყვეტილება იქნება ბრუნო ბალვანერას იბიარდის როგორ აფასებს ასე თქვენ საქმიანობას ჩვენ ჟურნალისტმა ელენე ჩომახიძემ ჩაწერა იბიარდმა თბილისის მერიასთან დავით ნარმანიას მერობის დროს ურთიერთობები 3 წლის წინ განაახლა. საქმე ის არის, რომ მანამდე ჩვენ ამ უწყებასთან საქმიანი ურთიერთობები არ გვაკავშირებდა. ბოლო 3 წლის განმავლობაში ჩვენ რამდენიმე პროექტზე ვიყავით ფოკუსირებული და ვცდილობდით, რომ თანამშრომლებისთვის საინტერესო მიმართულება გვეპოვა. საბოლოოდ გადაწყდა, რომ თანამშრომლობისთვის ყველაზე საუკეთესო მიმართულებები იქნებოდა საზოგადოებრივი ტრანსპორტის მიმართულებით მუშაობა. კერძოდ არსებული ავტობუსების ახლით ჩანაცვლება. პირადად მე მასთან ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა. იგი და მისი გუნდი იყვნენ პროფესიონალები და იბიარდი
ინსტიტუტის მიერ შეთავაზებული პროექტების ანალიზს პროფესიონალურ დონეზე ახორციელებდნენ. ასევე უნდა გამოყო მათ მიერ EBRD-ის პროექტების განხორციელების მონიტორინგის პროცესი. ისინი უზრუნველყოფდნენ, რომ ყველა პროცესი EBRD-ის სტანდარტით ყოფილიყო განხორციელებული. მთლიანობაში შეიძლება ითქვას, რომ ეკმაყოფილი ვარ ნარმანიას მიერ შესრულებული სამუშაოებით. მე ესე ვერ ვიტყოდი, რომ იყო რაღაც პროექტები, რაც სისრულეში ვერ მოვიყვანეთ. ჩვენ განსაზღვრავდით, რომელი იყო პრიორიტეტული პროექტი და ფოკუსირებას მასზე ვახდენდით. ახალ ადმინისტრაციასთანაც ასეთი შემართებით გავაგრძელებთ ურთიერთობას. ეს იყო ბრუნო ბალვანერა, ჩვენ აღარ გვაქვს იმის დრო, რომ შეფასება გავაკეთოთ, ამაზე გასაგებია მისი კომენტარი, 20 წამი გვაქვს დაახლოებით იმისთვის, რომ გითხრათ, რა სურჩევთ კახაკალაძეს, რომელიც თქვენს, ასე ვთქვათ, დაიკავებს თქვენსთან. ძალიან დიდი მადლობა ბრუნოს პირველ რიგში, ჩვენ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ერთობლივი პროექტი განვახორციელებდა, ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი, რომელიც არის ავტობუსების პროექტი, გახდა ნომერ პირველი და სპეციალური ჯილდოც მივიღეთ კვიპროსში. კახის წარმატებებს უსურვებ. ის არის ძალიან ენერგიული ადამიანი, მას აქვს ძალიან საინტერესო და ამბიციური პროგრამა და დარწმუნებული ვარ, რომ ის შეძლებს ამ პროგრამით ძალიან ბევრი რამის კიდევ უფრო უკეთესობისკენ შესვლას და განსაკუთრებული აქცენტი მაინც ჩემი აზრით საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, მის მოწესრიგებაზე და ეკოლოგიაზე უნდა გაკეთდეს. სანამ დავიწყებთ საუბარს, გადაცემას ბრძანეთ, რომ შესაძლოა თავიდან ბოლომდე ყველა მოადგილე შეცვალოსო კახაკალაძემ სავარაუდოდ. მისი გადასაწყვეტია, თქვენ ინფორმაცია არის ასეთი თუ არა? რომ დაველოდოთ მის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას, მე კონკრეტული ინფორმაცია არ მაქვს. კი ბატონო, არის ძალიან ბევრი შეკითხვა, რაც კიდევ შეიძლებოდა დასმულიყო და დარჩა, ასე ვთქვათ, დავით ნარმანიასთან სამწლიანი მუშაობის მანძილზე. ანგარიშს დავით ნარმანია წარმოადგენს 10 ნოემბერს, ჩვენ კიდევ გვექნება მასთან გასაუბრების საშუალება. საქმის კურსი ამით დასრულებულია, ნახვამდის.